ეროვნული ბანკის განახლებული მონაცემებით 2021 წლის პირველ კვარტალში მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა 23 მილიონის მოგება მიიღეს. დღეის მდგომარეობით ქვეყანაში მოქმედი 29 მიკროსაფინანსო ორგანიზაციის მთლიანი აქტივების მოცულობა მილიარდ 540 მილიონი ლარია. სტატისტიკას რომ ჩავხედოთ, მიკროსაფინანსოებს საქართველოს ეკონომიკაზე მილიარდ 250 მილიონი ლარის მოცულობის სესხები აქვს გაცემული, კრედიტების მთლიანი რაოდენობა კი 681000 შეადგენს. შესაბამისად, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში ერთი საშუალო სესხის მოცულობა არის დაახლოებით 1231 ლარის ფარგლებში. სესხები კატეგორიების მიხედვით და მათგან მიღებული შემოსავლები ასე ნაწილდება: სამლობარდე სესხი 568 მილიონი ლარის პორტფელით, სულ ჯამში 485000 სესხი, საპროცენტო შემოსავლების პირველ კვარტალში კი 15.5 მილიონი ლარი ფიქსირდება. სამომხმარებლო სესხის შემთხვევაში 267 მილიონი ლარის პორტფელია 53700 სესხით, საპროცენტო შემოსავალი პირველ კვარტალში ამ შემთხვევაში 32 მილიონ 900000 ლარს უტოლდებოდა. ვაჭრობის და მომსახურების სექტორებზე გაცემულ სესხებს რაც შეეხება, აქ სულ პორტფელი არის 203 მილიონ 400000 ლარის, ჯამურად 36000 ნახევარი სესხი. საპროცენტო შემოსავალი პირველ კვარტალში შეადგენდა 11.5 მილიონ ლარს. სოფლის მეურნეობის სექტორზე გაცემული სესხები 106 მილიონ 800000 ლარის პორტფელს მოიცავდა და 21400 სესხი იყო. სულ საპროცენტო შემოსავალმა კი პირველ კვარტალში 5 მილიონ 900000 ლარი შეადგინა. განვადების ნაწილში 49 მილიონ 200000 ლარის პორტფელი ფიქსირდება სულ 81900 სესხით, საპროცენტო შემოსავალი კი პირველ კვარტალში იყო 1.5 მილიონი ლარი. სხვა კატეგორიის სესხები ჯამურად პორტფელს ითვლის: 9 მილიონ 700000 ლარს 823 სესხით, საპროცენტო შემოსავალი კი 1 მილიონი ლარი არ არის, დაახლოებით 900000 ლარს უტოლდება. იურიდიულ პირებზე გაცემული სესხების შემთხვევაში პორტფელი არის 42 მილიონ 400000 ლარი და საპროცენტო შემოსავალი პირველ კვარტალში იყო 2 მილიონ 100000 ლარის მოცულობით. მთლიანობაში მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა გაცემული სესხებიდან პირველ კვარტალში 75 მილიონ 400000 ლარის საპროცენტო შემოსავალი მიიღეს. არასაპროცენტო შემოსავლების მოცულობა კი იყო 8 მილიონ 700000 ლარის მოცულობით. როგორ ფასდება თავად ამ სფეროს წარმომადგენელთა მხრიდან 2021 წლის დასაწყისი და რა მოლოდინი აქვთ საფინანსო სფეროს ამ ნაწილის წარმომადგენლებს პანდემიის მეორე წელს? არჩილ ბაკურაძესთან, კრისტალის სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარესთან გავაგრძელებ საუბარს. მოგესალმებით ბატონო არჩილ, მადლობა ჩართვისთვის. მოდი დავიწყოთ პირველ რიგში პირველ კვარტალში არსებულ შედეგებთან დაკავშირებით თქვენი შეფასებით. რამდენად კმაყოფილი ხარ თითქოს ამ სეზონზე ეპიდემიოლოგიური ვითარებიდან გამომდინარე? უბრალოდ ამ წელში უფრო მეტი ოპტიმიზმი იყო, მაგრამ რამდენად გამართლდა ეს ოპტიმიზმი თქვენგან მაინტერესებს. დიმაშტობის ანა, მადლობა მოწვევისთვის. მე ვფიქრობ, კარგი დასაწყისი იყო წლის და ყველაზე საინტერესო არის, რომ ჩვენ დაკვირვებით არ უარესდება ჩვენი ფარისხი. ანუ რეალურად არც მაჩვენებელი არ გვიჩვენებს რაიმე მოულოდნელ, ვთქვათ, გაუარესებას. ეს არის ყველაზე მთავარი. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ბანკების პორტფელის შემთხვევაში ჩვენ რაღაც ბოლუს ვიხილეთ ფინანსირებების მატება, რაც რაღაც ეს უდის მოქმედებას გავდა, თითქოს ჩარჩან არ აუშავდა, ხო? და აი ბოლუსვე დავინახეთ, შესაძლოა გაუჭირდათ მოსახურეობა სესხების. Ну, ალბათ პირველ ნაწილში გადავადებებმა იქონია მნიშვნელოვანი საშეღავათო გავლენა და შემდეგ უკვე რეალურად მივიღეთ ის სურათი, რაც ამ ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე და სამსახურების დაკარგვის შედეგად დადგა მომხმარებლებში. დიახ. აი იგივე გადავადებები ქონდა ჩვენ, როგორც ვიცით, მაგრამ ამას არ მოყოლია შემდეგ უკვე გაგრძელებები. ხო, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი სექტორი, მიკრო და მცირე ბიზნესის სექტორი, ბევრად უფრო მედეგი არის აი ამ ტიპის წინადადგომების მიმართ და კარგია ეს. და დაუპირდებით, მე მაინც გონია, რომ ეს რაღაცა პოსტ რაღაცა ეფექტი არ იქნება ამ სწავლებებს და ეს ამ თავარი, იმიტომ რომ ჩვენთვის განმწყვეტი არის მაინც ამ სიტუაციაში აქტივების ხარისხის თემა. და რა თქმა უნდა, ასევე ვუყურებ, თქვა, ჩვენი გასაცხების პრაქტიკა იწვევს თუ არა რაიმე ტიპის ჭარბვალენობას და პრობლემებს. და ანუ ჯერჯერობით, მადლობა გმას, ამ სექტორში ჩვენ ვხედავთ, რომ კარგად უკლავდება მომხმარებელი ამას. ახლა რაც შეეხება ამ სტატისტიკას, ნუ ერთი პლუსი აქვს კიდევ ამ ჩვენ სექტორს, რატომაც ხარისხი არ არის გაუარესებული, იმიტომ რომ ჩვენი თითქმის ყველა სესხი არის ლარში გაცემული და თქვენ თუ დააკვირდებით, ვადგენილებების ყველაზე დიდი ნაწილი გამოწვეულია დოლარში და ევროში გაცემული სესხების გამო, ხო? ჩვენ ეს პრობლემა არ გვეხება. ანუ ჩვენ შტანდკები თავად და მომხმარებელს მივაწეთ ლარი, ფაქტიურად მომხმარებელს ეს რისკი ავაცილებთ. ისევე როგორც მომხმარებელი ჩვენ შემთხვევაში
არ იღებს რეფინანსირების განეკვეთის სრულების გამო მომატებულ ხარჯს. ანუ ყველანაირად დაცულია მოყოლებელი ჩვენ სექტორში, მაგრამ ეს რისკები, რა თქმა უნდა, ჩვენ შეთანხმებას შესაძლოა ჩვენ მივიღეთ ეს დარტყმა, ხო? აი პირველი კვარტალი რატომ იყო შედარებით მომგებიანი? იმიტომ რომ კარგი აქტივობა იყო. ხარისხი იყო, როგორც გითხარით, აქტივების ძალიან ნორმალური და ჯერ კიდევ არ იყო გაძვირებული რეფინანსირების განაკვეთი. ახლა უკვე მეორე კვარტალში სამწუხაროდ ჩვენ ისეთ გაგვიძვირდა უკვე რესურსი, იმიტომ რომ როგორც იცით, ჩვენ ძირითადი ხარჯი ფინანსური არის სავალუტო რისკის ჰედჯირებაზე გაწეული, ხო? და პირდაპირ პროპორციულად გაიზარდა რეფინანსირების განაკვეთთან. ამიტომ მოხდა ის, რომ ჩვენ გაგვიძვირდა რესურსი. ჩვენ ახლა გავუმართეთ მიკროდაკრედიტებას, ვთქვათ, მიკრო ბიზნესი, მიკრო აგრო, როგორც ვთქვათ, ჩამოთვალეები, მიკრო სამომხმარებლო, რაც პრინციპში ყველაფერი გაგრძელდება, მაგრამ ეს იქნება შედარებით ძვირი რესურსი, მაგრამ გრიჭირს უკვე ცოტა მაღალი, ცოტა დიდი ზომის ბიზნესების დაფინანსება, მცირე და საშუალო ბიზნესების დაფინანსება ძალიან გრიჭირს, იმიტომ რომ აქ უკვე ჩვენ საფასო სეგმენტზე ვეღარ უწევთ კონკურენციას ბანკებს, როცა ჩვენ გვიჭდება რესურსები 15% და მეტი კიდევ, ხო? ეს ყოველგვარი ხომ არ ფიქრობთ, რომ სწორედ პორტფელის ეს განსხვავება შეიძლება ყოფილიყო ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი და შეგვიძლია თუ არა მომხმარებლები ამ შემთხვევაში სეგმენტურად დავყოთ თქვენს შემთხვევაშიც, ვისთვის იყო უფრო მარტივად გადასატანი ეს პანდემიურ რეალობაში, ვთქვათ, გართულებები და ვისთვის აღმოჩნდა შედარებით რთული ეს საკითხი? ან დასაქმების ნაწილში იგივე ბიზნესების პროფილების მიხედვით და ასე შემდეგ. ხო, იცით რა, თქვენ უბრალოდ მომხმარებლებისთვის ვიცით. დიახ, რა თქმა უნდა, ანუ თქვენ პორტფელში ხომ ხედავთ რომელ პროფილს წარმოადგენს და ალბათ უფრო ადვილი დასანახი არის აქედან გამომდინარე ტენდენცია სად არის გართულების და სად შედარებით შვიდი. Ну, мы შემიძლია გითხრათ, რომ მიკრობიზნესის და მიკროაგრო შემთხვევაში მოხმარებლები მკლავდებიან ამ გამოწვევას. არ არის ეს მარტივი პერიოდი, მაგრამ მაინც თქვენ ხედავთ, რომ ეკონომიკური აქტივობა არის და გადაგაცლებები არ იმატებს. აი ეს კარგი ნიშანია. ახლა ლომბარდზე არ შევეხები, ჩვენ უშუალოდ ლომბარდზე ძალიან მცირე დოზით მუშაობთ და ბუნებრივია ლომბარდებისთვის ეს ძალიან ასე ვთქვათ მაღალი მოთხოვნის პერიოდი არის და ეს რიცი მიყვანიშნებელია. ეს იმის მნიშვნელობელი რომ გაიზარდა ხალხის რაოდენობა, ვინც ვერ იღებს ჩვეულებრივ სესხს, ანუ მომავალი შემოსავლებით უზრუნველყოფას ვერ იღებს. რეგულაციები მაგზალა იყოთ, არ გააჩნიათ საშუალებები მეტი შეხონდა, მათ რაც კი აქვს დანაზოგი და ამ დანაზოგს აქვს ამ შემთხვევაში უკვე ვთქვათ ფასეულობის ან სხვა რამე ნივთების ან ვთქვათ უზრუნველი ქონების რესურსი იღებენ რეალურად აქედან. დიახ. ანუ ფაქტია წინა ცხოვრებაში დანაზოგს იყენებენ, გასმით? ახლა საინტერესო იქნება სტატისტიკა, მე ამას ვერ ვხედავ, მაგრამ საინტერესოა რომ თქვენ დაინტერესდებით, რამდენი ახერხებს ამ სესხის მომსახურებას, აბუნებს ეს ხალხის სესხი, კარგავს ამ ქონებას. Ну, არც ის გამიკვირდება რომ ბევრი ამ ქონებას კარგავს, რომ თუ ადამიანებს შემოსავალი არ აქვს, მათი ფაქტია ეს ბოლო დანაზოგი. ალბათ ეს ცოტა მოგვიანებით გამოჩდება სტატისტიკაში ჯერჯერობით, ეს მკვეთრი ასახვა ყოველ შემთხვევაში ეროვნული ბანკის მხრიდან ამ ნაწილზე არ ყოფილა ისეთი, რომ შეგვეძლოს ამაზე მსჯელობა. პროცესი შედარებით გრძელი ვადა არის საჭირო იმის, რომ ეფექტი დავინახოთ. ბოლო ნაწილზე მინდა გადავიდეთ. თქვენ ახსენეთ ფულადი რესურსების მოზიდვის საკითხი, მაგრამ პანდემიის პირობებში კიდევ ერთხელ მინდა რომ ამ საკითხს შევეხოთ. რამდენად დარჩა ინტერესი ინვესტორების მხრიდან გარდა თქვა ფულის გაძვირებისა, უშუალო დამოკიდებულებები რამდენად არის დაკორექტირებული კოვიდის რეალობაში? კიდრა ინვესტორებს გაშიფრთ, თქვათ, აქ არის ორი ტიპის ინვესტორი, ერთი არის თქვათ კაპიტალისტები და მეორე არის სესხები, ხო? დიახ. შემთხვევაში ინტერესი არის და მხარდაჭერა არის. ახლა ჩვენ ახლახან გამოაცხადეთ ერთი საკმაოდ ძველი ტრანზაქცია, დავასრულეთ ერთ შვეიცარიულ კომპანიასთან, რესპონსაბილიტისთან და ახლა რამოდენიმე კიდე გარიგება მოყვება, მას უკვე ნამდვილად ასე ვთქვათ ეს ხდება და აქ ჩანს რომ ქვეყანას და სექტორს და კომპანიას ეძობიან და ამ კუთხით სხვათაშორის დაფინანსება გრძელდება. ისიც აღსანიშნავია, რომ დაფინანსება სხვათაშორის იაფთება, ანუ დოლარში დაფინანსება პრემიუმი რისკის და ასე თქვა ჩვენი თქვათ საჭიროა, რომ დოლარში გვიაფთება. ამანდება შეიძლება ბევრი ფაქტორი ჰქონდეს აქ, მაგრამ სამწუხაროდ საბოლოო ჩემში იმის გამო რომ ლარი არის არაპროფესიონალი გვიჟურდება ეს და საბოლოო ჯამში მაინც ფინანსური რეგულირება ლარში, ხო? ასე რომ ინტერესი არის
სესხების პროვაიდერებისგან, რაც შეეხება ინვესტიციებს, ცოტა საკმე თულად არის, იმიტომ რომ აქ რა თქმა უნდა ინვესტორები ელოდებიან, რადგან მათ უფრო მაღალი რისკი აქვს აღებული კრედიტორებთან შედარებით, ისინი ელოდებიან უფრო მაღალ უკუგებას და ჩვენი სექტორი ამ ბოლო ხანს არაჩვენებდა, ბოლო ორი წელია, ორ წელზე ნახევარია ჩვენი სექტორი არაჩვენებს მაღალ უკუგებას, ხო? შესაბამისად, აქ გვიწევს მათი დაწუნება, რომ ეს არის დროებითი მოვლენა, პირველი იყო გამოწვეული რეგულაციების ეფექტით, მეორე პანდემიის ეფექტით და აი სწორედ ახლა ეს პირველი კვარტალი და კვარტლები როცა გამოიჭრეს. რა მოლოდინი გაქვთ შემდგომ კვარტლებში წლის ბოლოსთვის, როგორი არის პროგნოზები ამ ეტაპისათვის, რასაც უყურებთ პორტფელს? იცით, ყველა მაჩვენებელი არის კარგი, ერთადერთი რასაც ჩვენ ახლა ყველაზე მნიშვნელოვნად განვიხილეთ, ეს არის რეფინანსირების განაკვეთება, ეს პირდაპირ უთავს ჩვენი ხარჯების სტრუქტურას და ამიტომ მეორე და მესამე კვარტალი რა თქმა უნდა არ იქნება ისეთი მოგვიანი როგორც პირველი იყო სამწუხაროდ. აქ თავი კიდევ რა იცით, რომ დავაკვირდეთ, რომ სხვა რა არის ხარჯი, როცა უწევს თქვათ ეროვნულ ბანკს ამელდება, მან იცის, რომ ამ გადაწყვეტებას აქ დიდი თქვათ სარგებელი არა ხარჯიც არ ხო. და ჩემი აზრით აქ არის ხარჯი ის, რომ ჩვენნაირი სექტორები თქვათ ვეღარ ემსახურებიან მცირე და საშუალო ბიზნესის რისკს. მიწოდების მრუდს ჩვენ ვერ მოარებით, ასე ვთქვათ, ხო? ანუ ფაქტიურად უთხოვნის მრუდი არ იცვლება, იმიტომ რომ ეს არ არის ელასტიური მოთხოვნა, ხალხს მაინც შეიძლება ფული რომ თავი გაიტანოს, ამიტომ რაც არ უნდა აუცილებლად გადაკვეთ, ხალხი მაინც ისესხებს, ბომბარჩი წავა და მაინც ისესხებს. და შესაბამის გადა ხო, ვერ მომსახურებით ეკონომიკას. აი ეგ არის მეკონი ხარჯი. რომელიც თუ გაუმჯობესდება, ხო, მაშინ ჩვენ წლის ბოლომდე მოგებას ალბათ ვაჩვენებთ, მაგრამ თუ ეს შენარჩუნდება, გაგვიჭირდება შენ მოგებენობაზე საუბარი. ეტაპობრივად გვექნება ინფორმაციის განახლების საშუალება. მადლობა ბატონო არჩილ ბაკურაძე, კრისტალის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე, საუბრობდა საქმიან დილას ეთერში.